აქვე შეხვედრა იყო შახაბაზის ისა მეჩეთი აგვაშენებინე თბილისშიო. და ათათურქის იმაზე რომ დააწყო რა ქვია ამან ყვავილები ირაკლი ღარიბაშვილი რო ათათურქი ვინც არ იცის საქართველოს ისტორია მაგრამ უნდა ვიცოდეთ ეს უნდა ვიცოდეთ რაც არის ლენინი იგივე არის ათათურქი იმიტომ რომ 1921 წელს რა მოხდა საქართველოს ოკუპაცია ერთი მხრიდან კი არის აი როგორც 29 წელს პოლონეთის წინააღმდეგ საბჭოთა კავშირმა და გერმანიამ სინქრონულად მიიტანეს 21 წელს დაიდო ლენინსა და ათათურქ შორის შეთანხმება და ერთდროულად დაარტყეს არა შეთანხმება უფრო ადრე დაიწყო მაგრამ 21 წელს და არც ერთდროულად ეს აგვართვეს რა არა მარტო არტვინი იცი თქვენ რომ ბათუმის წაღებული ქონდა იქ მაზნიაშვილის პირადი სიმამაცე იყო და პირადი რაღაცა ავანტიურა იყო პირდაპირ თქო რომ ბათუმის გაყიდული ქონდათ წავიდა ირაკლი ღარიბაშვილი და ათათურქის საქართველოს პირდაპირ აი რაც ლენინი არის რაც როჯოინკიძე არის იგივე არის ათათურქის ეხა ეგ არ ვიცი ეგრო სხვას გაეკეთებინა სხვას რაღაცა სასწაულიან ამ ხელისუფლებას არ ვიცი ეს უცოდინარობით თუ მოდის ერთი უბედურება არის უცოდინარობა თუ მავნებლობით მოდის რა ვიცი ვერ ვიტყვი რომელი უფრო დიდი უბედურებაა